შემდეგი მონაწილე ნათელა ჩიხაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. ოფსანდი თქვენი ადგილი დაიკავეთ. აბა გადავხედოთ ანკეტებს. გამარჯობათ. გამარჯობა. ქალბატონ ნათელა. საყვარელი ცხოველი თხა. და რა წამიკითხე გამიღიმა. არა, განამე არ ცემპათიებს, მაგრამ რატომ აი ეს და მაინც თხა? ისე კარგა იგებს, ის ცუცაც და კარგსაც. დარიგებს? ცუცაც და კარგსაც კარგა იგებს. ხა? კი. მე როგორ იქცევა? აი გეტყვით, ერთი მაგალითი მაღაზე მაქვს. აკაქვთ ხუმრობა გაქვთ? უი, რა საინტერესოა. საყვარელი ცხოველი თუ თხარი, საყვარელი ზოდიაქო თხის რქა იქნება. და ეს აქ ხობი წერია ცოდნის ამაღლება სხვადასხვა დარგშიო. უმაღლესი აბარებ სადმე ალბათ და ცოდნა თუ არა მიყვარს ხომ რამე ცოდნას რო გავიგებ და ან წავიკითხე. საყვარელი საფერძო რო კარგი ადამიანების ესე იგი ასე ხშირად მაგღერძელებთ ხო? დიდი მადლობა მე. გათამდაბალი ხარ. ჩვენ მაგღერძელებს ასე ხშირად მე დაშანა ხო? კარგი. ახლა ხო არ ვათამდაბალი. არა, ახლა კარგი. ახლა ხო არ თავმაღალი. კი. ძალიან კარგი. ერთი ორა დამოიწია ჩემ თავს. დავიწყოთ? კარგი, დავიწყოთ. თუ მზადხართ ქალბატონ ნათელა შეგიძლიათ დაიწყოთ? ქალბატონ ნათელა, წესები ვიცით. დიახ. მაშინ მე წარმატებებს გისურვებთ. მოემზადეთ, მოემზადოთ ყველანი. 3 2 1. მთიულეთში ერთი სოფელია, სონდის ველას ეძახიან. თბილისელი ქალი ჩავიდა იქ სტუმრად და სტუმარს პატივი ვცეთო თუთაზე დაპატიჟეს. მოვიდა ეს დაუჩეჩეს თუთა, ეს ქალი დაღუნულია თუთას აკრეფავს და საიდანღაც თხა გაჩნდა იქა და კარგ თუთებს დაუწყო კრეფა. ამ ქალმა უთხარი, წადი იქით კარგ თუთებს უშჯამო. ეს და არ გასულა 5 წუთი, დაღუნულია ეს ქალი ჯამს თუთებს და თავში ისეთი მაგრა დამეჯახა რაღაცაო რო 5ჯერ კულტუკუღმა გადავტრიალეს. ხუთჯერ კურტუკუღმა გადავტრიალდიო. კურტუკუღმა გადავტრიალდიო, როგორია? ახალი სიტყვა კურტუკუღმა. აა, კურტუკუღმა. ანუ კურტუკუღმა. კურტუკუღმა გადავტრიალდიო. კურტუკუღმა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. კურტუკუღმა ტრიალმა 50 ლარი მოგეგებინა. დავამთავრებ, დავამთავრებ, რომ ნათელი იყოს, რომ თხა როგორია. მე მაინტერესებს თქვი სიყვარული საიდან, აქედან მოდის. დროის გარეშე დავამკითხავინდა. აბა, აბა, ხოთე ისა ეს გადავტრიალე და ვეღარ ვიგებდი რა მოხდაო და გონზე რომ მოვედი გავიხედე და იქით კეთხადა ვინახეო და მე მივხვდიო რომ მე ესე რომ უყავიო გაუჯავ და ალბათ ისე წინა გაუბრაზდა თხა გაუბრაზდა რომ წადი იქით კარგ თუთებს ნუჭამო და წასულა ეს და მთა ყოფილა იქ რაღაცა პატარა იმაზე ასულა იმ მთაზე თხა იქიდან დაეშო და დააჯახა თაური და თქვენ აქედან შეგიყვარდეთ თხა? არა, საერთოდ ეგეთი კარგი ის არის. ნამდვილი ამბავია, ხო? ნამდვილი ამბავია. ნამდვილი ამბავია. ძალიან კარგი, 50 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. აბა ეხლა ქალბატონ ნათელა, მითხარით, ვაგრძელებთ თუ არა თამაშს? ვაგრძელებთ. სიჩუმე იყოს და გაგონება. 1 2 და 3. ეხლა მე ერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ჩამოვიდნენ დუშეთის მილიციაში და წავიდნენ ტყეში, ყაჩაღი უნდა დაეჭირათ. წავიდნენ და ისა ქეს რომ წყალს ხომ მაინც დალებსო. საქმე, ყაჩაღი უნდა დაეჭირათ. აი, აქ ფირი წავიდა ეხა ჩემი ფასი. ეე, დასწერე. ეს ფოტოებიდან, აბარა. კარგია. გამოდონა თავი თქვენია, აპლოდისმენტები. გავიდა. გავიდა ხანი. გავიდა ხანი. აა, მე მაინტერესებს, გავაგზელებს თამაში თუ არა? გავაგზელებ. გავაგზელებ. მაშინ მოემზადოთ? ისე ვეგ მოუყვეთ. კი ბატონო, რა იქნება? თქვენი ნება? თუ სხვა. თქვენი გავაგზელებ. სპაჯობია. რომელიც თქვენ გაგეხარდება? მე გამიხარდება ეს ახალ ისტორიას თუ მოგიხმები. ახალ ისტორიას. 3 2 1. საქონლის ბაზრიდან ხევსურის ქალს მოყავდა ვირი. ხედა ამბი. კაბადონა, ერთი მიყვარხარ. ეს ძალიან კარგი, მიტომ მოვედი.
კარგი იყო ძალიან. გაბატონათელა 200 ლარი თქვენი აპლოდისმენტები. ამას დავამთავრებ თუ გინდა. კი ბატონო, ისე დავამთავრებ დროის გარეშე. როგორ გინდა? თუ დროში, თქვენი განსაცდოდია. აი, დაწყება კაი. თავარია უნდა მითხრათ, ვაგრძელებთ თუ არა თამაშს. დასასრული უკეთესი. იქნებ დროში თქვათ და 400 ლარი თქვენ. აი, შეიძლება მოყვდაო და მოვიწე. ჩართო წამზო. რაღაცა საქონლის ბაზარი. მოემზადეთ სიჩუმე. გრძელდება ისტორია. მაგრამ შეიძლება დავკარგოთ ფული, მე მაინც უნდა გიყიდო. ოღონ დრო მინდა რომ ის არ არის. არ გეშინია. უკვე 200 ლარია. აი, 200 ლარი გვაქვს. მაშინ 3 2 1. საქონლის ბაზრიდან ხევსურის ქალს მოყავდა ვირი. ეხლა ისე დავამთავრე. ისე დავამთავრე. თქვენ გამწუთას 400 ლარი და გილოცა. თქვენ ეხლა ისე დავამთავრე. ეხლა გირჩევ, პირიქით ეხლა ყველაფერზე ეცინება. შეიძლება ყველაფერზე თუ ეცინებათ 1000 ლარიანიც უცებ დავაცინოთ. არა, არა, არა. მეტი არ მინდა, ახლა სხვა მაიღო. თქვენ აი ახლა სხვა მაიღო. სხვა ფონსა ვიზრუნო. აი ისე დავამთავრე ის. აღარ. და ისე დავამთავრე. ისე დავამთავროს და ის. თქვენ პატივსაცემ. საქონლის ბაზრიდან მოყავდა ვირი. მოყავდა ვირი. ამ ვირმა მეც მოვდიოდი იმ ქუჩაზე და უცბად ატეხა რაღაც უცნაურად ყვირილი. მე შემეშინდა და ამ ქალს ვეუბნები რომ მოიდა მეთქი მიხედე რა დაემართა ცუდად არ გახდეს მეთქი. ამ ქალს აუტყდა სიცილი ყდება სიცილით გადმოსდის ცრემლები ცოტა ერიდებოდა კიდეც ცხენოდ ესე და იცინოდა და ძლივ წარმოთქვა რომ დედალი ვირი დაინახაო და ეს დღეში მითონ ჩავარდაო. შენი გაიგოს 400 ლარი გამოიგოს. ძალიან კარგი. მიმზადინო თქვენი დასახურებული 400 ლარი გამოვარდით ოფისს. აი, აი ძალიან მიყვარხარ.